ვინ შეეხო ქართულ ეკლესიას და ვინ დაიწყო პატრიარქის რეპუტაციის შებღალვა. ეს იყო ივანიშვილი. 2013 წელს, როდესაც მიშა სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი ერთად რო იყვნენ, ბიძინა ივანიშვილს აქვს იქ განცხადება გაკეთებული, რომ შენ მიშა სააკაშვილი უფრო გიყვარს, ვიდრე მე. ანუ მან გამოავლინა სიძულვილი პატრიარქის მიმართ და შემდეგ მიიტანა იერიში, ხო ნახეთ მამალაძის საქმე. ეს რა იყო? ეკლესიაზე ხო? ციანიდის საქმე იყო, ეკლესიაზე დარტყმა. სუსის კრებსები ასევე. შემდეგ სუსის კრებსებით რა გვითხრა ივანიშვილმა, რომ იცი რა, ნუ გაივლით ეკლესიაშიო თვითონ, ანუ იმიტომ გამოყარა ეს. თვითონ გამოყარა, სუსიდან გამოჟონა ამ ყველაფერმა. ჩვენ ხო არ მოგვიგონია. რაც ხდება, ანუ ჯერ საერთოდ ფორმულაზე რაც გავიდა, ანი, რომ მაღალჩინოსანი, ქართული ოცნების მაღალჩინოსანი ურთიერთობაში მონაზონთან აქ იგეგმება მღვდელმთავრის მოკვლა და ეს ხალხი გველაპარაკება ოჯახის სიწმინდეზე ჩვენ. ჩვენ დროს რამოდენიმე კი არა, ათეულობით ტაძარი აღსდგა. მათ შორის ყველაზე ძლიერი იყო საქართველოს ეკლესია და საპატრიარქო.